მე ნათია ვარ, ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი, მოტევებული, შეწყალებული, მარადიული, სწორი ვარ, დაუჭრელი, დაუბლოკველი, აუჭრელი, შეუჭრელი, მიუჭრელი, მოუჭრელი, დაუცეპირებელი, დაუტყვევებელი, დაუმონებელი. ზაფრეშაუს ხილულებს, უხილავებს, შინაურებს, გარეულებს, ნაცნობებს, უცნობებს, ნამინაც ვროლიხა პლოხა ვრიაც. ეხლა მინდა ზოგადად ვილაპარაკო რა არის ჩისტოტა. მოკლედ ვიტყვი, ჩისტოტა, სულიერი ჩისტოტა. რა არის სულიერი ჩისტოტა? არის ჩვენი სულის ხასიათი, ჩვენი ბიოსისტემის ხასიათი, ბიოსტრუქტურის ხასიათი. ჩისტოტა არის ენერგია, რომელიც შედგება პროგრამებისაგან, კვანტოვის პროგრამებისაგან, რა ქვია, უსტანოვკებისაგან. ჩისტოტა, ეს ჩაკრები, რა არის ჩაკრები? ჩაკრები არის ჩისტოტები, ჩვენი სულის ჩისტოტები. რა ქვია, ტონკი წერები, ბარსი ასტრალ შედგება თავისი ჩისტოტებისაგან, ფანტომებისაგან, ანუ თავისი ხასიათებისაგან, უსტანოვკებისაგან და თავისი, რა ქვია, უსტანოვკა პროგრამებისაგან შედგება. ანუ ჩისტოტა არის ჩვენი სულის ხასიათი. არის ჩისტოტა, რომელიც მატერიალურ, რა ქვია, რა ვჭამო, რა დავლიო, რა შევჭამო, ამაზე აგებს პასუხს და ამაზე ფიქრობს, ანუ ხასიათში ესაც გვაქვს. არის ჩისტოტა, რომ სიმღერა გართობაზე, დროს ტარებაზე ფიქრობს, ხასიათში ესაც გვაქვს და პროგრამებითა და უსტანოვკებით არის სავსე და თავგადასავლებით არის სავსე ეს ჩვენი რა ქვია, ჩისტოტა, მაგალითად, გართობის ჩისტოტა, რომ აი ეს იმასთან კარგად გავერთე, ეს კარგად დრო გავიყვანე, ეს ცუდად დრო გავიყვანე და ასე შემდეგ. არის ჩისტოტა, რომელიც რა ქვია, სამსახურზე ფიქრობს, განვითარებაზე, განათლებაზე, ანუ სულის ხასიათები, სულის ხასიათებს, ენერგიებს, უსტანოვკებს ეძახიან ჩისტოტებს და ამას ჩვენ თვითონ ვაპროგრამირავებთ, გავდივართ ევოლუციებს, ხო? ან კარგად დავაპროგრამირავებთ, ან ცუდად დავაპროგრამირავებთ. არის ჩისტოტები, რომელიც წარსულზე ფიქრობს, ესე იყო, ისე იყო, ესე მიქრა, ისე მიქრა, ესე მიქრა და ეწყინა რაღაცა და არის ჩისტოტა, რომ სიკეთეზე ფიქრობს, არის ჩისტოტა, რომ რა ქვია, ზაშიტებზე ფიქრობს, რომ ეს ჩემი გრანიცებია და ზაპრეშავს ეხა ნამინა ზლორიხა პლოხავლიაც. არის ჩისტოტა, რომ იმაზე ფიქრობს, რომ ყველა ადამიანს პატივს ცემ, მადლობა ყველას, არის ჩისტოტა, რომ ფიქრობს, რომ რა ქვია, ადამიანებისაგან დისტანციური გახდეს, რა ქვია, დისტანციური გახდეს, რომ ნეგატივები და დესტრუქტივები აიცილოს თავიდან. ანუ ჩვენ ადამიანის ხასიათში, როცა ვურთიერთობთ ერთმანეთთან, ხო, ყველა ჩისტოტა ცდილობს ასე ვთქვათ, თავის პროგრამების დაცვას და ეს პროგრამები, სულიერი პროგრამებს ვაპროგრამირავებთ ჩვენ, ან შეგვხვდა, რა ქვია, დნკ-ურად, რა ქვია, რა დავოიპროგრამებია დნკ-ურად, ფიზიკურად, ან სულიერი პროგრამები, ან წინავაპლაშენიების პროგრამებია, რომ აი წინა ვაპლაშენიებში ესე იყო, ისე იყო, ისე იყო და გვეშინია მაგალითად წყლის გვეშინია, გვეშინია ცეცხლის გვეშინია მაგალითად, გვეშინია სიმაღლის გვეშინია მაგალითად, ხო? ავარიაში მოყვა ადამიანი მაგალითად და ეშინია ავარიის, თოფის ეშინია ადამიანს, იმიტომ რომ თოფით ემუქრებოდნენ მაგალითად, ხო, რაღაცა წინა ცხოვრებაში რაღაცა შიში დარჩა აქედან, ხო? ან ხალხის ეშინია, იმიტომ რომ ხალხმა მაგალითად დედა მოუკლა, ან ძმა მოუკლა წინა ცხოვრებაში რაღაცა და ამისი შიშები, ეს არის პროგრამები, სულიერი პროგრამები და უსტანოვკებს ეძახიან ჩისტოტებს, რომელიც ჩვენ თვითონ უნდა გამოვაკეთოთ ჩვენთვის სასიკეთოდ. არის ბოროტი ჩისტოტა, რომ ყველა ფეხებზე მკიდია და აი რა ადამიანი რო გაბრაზდება, მაგალითად არავისი ნერვები არ მაქვს რა. შემეშვას ერთი ყველა, ყველა მიხედავს თავის საქმეს, ხო? ან არის ძალიან ნეგატიური ჩისტოტა, რომ ყველა ფეხებზე მკიდია და ვინ ჩემი ფეხებები არიან და რაღაცა და მე არავის არ ვეკითხები და ჩემი უფროსი არავინ არ არის და ასე შემდეგ, ხო? ესაც სიმართლეა, იმიტომ რომ ადამიანი ცდილობს თავის დაცვას და თავის ევოლუციების გავლას. ანუ ეს ჩისტოტები არის ადამიანის ხასიათები. არის, რა ქვია,. ისეთი ჩისტოტაც, რომ რაღაცა ფიცილებზე დადის ეხლა ადრე ვიცით ეხლაც ვიცით ფიცილი ამას გეფიცები, იმას გეფიცები, ოღონდაც ესე იყოს და ოღონდაც ისე იყოს და არის რწმენითი ჩისტოტა, არის რელიგიური ჩისტოტა, რომ რელიგიით აქ რაღაცა ჩვენს უჯრედს ატამს, ანუ უხილავ. უხილავ იმას, რა ქვია, ენერგოინფორმაციულ ჩისტოტას გამოტენილი, რა ქვია, პროგრამა ამ რწმენით, რომ ესე რაღაცა რწმენებით ხო და აქედან გადის ეს ჩისტოტა თავის ევოლუციას, რომ მაგალითად მე ვირჩევ ამას, მაგალითად მე ვირჩევ აბსოლუტს, იმიტომ რომ აბსოლუტის შვილი ვარ და ვიცი რომ არ უნდა დავაზიანო სხვა და ზიანი არ უნდა მომაყენოს სხვამ. всё, მე ვირჩევ ამ გზას, რომ არიან ვიშიესვეტრიესინები, არიან იერარქიები, არიან ანგელები, არიან წმინდა ცივილიზაციები, არის ცუდი ცივილიზაციებიც. არის ეხლა კოსმოჩისტოტებიც აქვს ადამიანს, კოსმოჩისტოტები, კოსმოთავგადასავლებიც აქვს, კოსმოპროგრამებიც აქვს ადამიანს. ანუ ჩისტოტა არის ხასიათები, სულის ხასიათები, რომლებიც პროგრამები, რომ რა ქვია, რასაც ეძახიან ფაილები, ოპიტები, ფაილები, თავგადასავლები, პროგრამები, გამოცდილებებს ეძახიან ამას. გამოცდილებები, რომლებიც, ასე ვთქვათ, მუშაობენ რისთვის? მუშაობენ პიროვნებისათვის სასიკეთო, ადამიანისათვის სასიკეთო. ჩემი ჩისტოტები მუშაობენ ჩემთვის სასიკეთოდ, მაგრამ მე უნდა ვიცოდი ამ ჩისტოტების გამოსწორება, ამ ჩისტოტების გადაპროგრამირება სასიკეთოდ ჩემთვის, ამ ჩისტოტების, ასე ვთქვათ, რაღაცა გრანიცების გაკეთება, რომ მაგალითად ზედ უაზროდ ყველას არ უნდა გადაყვეს ადამიანი და ჯერ თავის თავი უნდა დააფასოს, თავისი შრომა დააფასოს, თავისი რა ქვია, ბიოვერი ბიოპოლი დააფასოს და მერე ისე და ასევე უნდა მოსთხოვოს ადამიანმა ყველას, რომ ჩემი ბიოვერი, ბიოპოლი, ჯანმრთელობა, იზობილიები, კერძო საკუთრება თუ სულიერი საკუთრება ხელშეუხებელია. და უნდა დააფასო ყველამ, როგორც მე სხვის სიკეთეს ვაფასებ, ასევე ჩემი სიკეთე უნდა დააფასოს ყველამ. აი ეს არის სულიერი ჩისტოტები, ეს არის ენერგიები, კვანტური პროგრამები და შეგვიძლია ეს კვანტური პროგრამები გამოვიყვანოთ ჩვენთვის სასიკეთოდ. არის ზარმაცი ჩისტოტებიც, რომლებსაც ყველაფერი ეძარებათ, არის ძილის ჩისტოტები, რომლებიც ასე ვთქვათ, ნუ საზნანიებს, ენერგიებს უსტანოვკებს, რომლებიც შედგებიან უსტანოვკებით, პროგრამებით, ენერგიებით, ან შარები აქვს ადამიანს თავში დაპროგრამირებული, რომ ეს ისეთი შარია, ეს ისეთი შარია, ეს ისეთი შარია, ესენი უნდა ამოაგდოს ადამიანმა თავიდან ეს შარები და გაიწმინდოს ამისი ჩისტოტები გაწმინდოს, რომ ამ შარებს მაგალითად მე ვცვლი სვეტრობოლ სიხარული სიყვარული ჩემთვის სასიკეთოდ, ეს შარები ჩემთვის არ არსებობენ, ეს შარები ჩემთვის მიუღებელია, ეს შარები იყო ჩემთვის შეცდომა, იყო იმისთვის შეცდომა, ზაპრეშჩაევ სეხნა მინა ზრო ლიხა პლოხავ ლიანიებს. და ასე შემდეგ. არის ძალიან ბევრი მეთოდები, გაწმენდის მეთოდები, მიტევების მეთოდები, თვითმეტევების მეთოდები, რა ქვია, გამოსწორების, თვითგამოსწორების მეთოდები არსებობს, რომელიც ადამიან ამას ეძახიან აფერმაციებს, რომელიც ადამიანმა უნდა მოусმინოს. შეგიძლიათ თქვენი პირადი აფერმაციებიც ჩამოწეროთ, რომ მე ეხლა მაგალითად აქ ესე მჭირდება და ვერავინ ვერ მომაყენებს ზიანს და მე ამას შევძლებ, მე ამას გავაკეთებ, მე ვარ იმუნიტეტური, ევოლუციური, ვარ განვითარებული და ეს, რომ არის წარსული ჩისტოტებიც, რომელიც ადამიანს გეგონება თავში გიკაკუნებს, რომ რაღაცაო გახსენდება და გახსენდება, გახსენდება და გახსენდება ამიტომ ეს სტოპი უნდა მისცეს ადამიანმა, უნდა გამოასწოროს ეს წარსული ჩისტოტები.. თავისთვის ასიკეთოთ, რომ ერთხელ თქვას ადამიანმა წარსული ვერ მომერევა. წარსულში პერეპროგრამირავდება ყველაფერი, ჩვენთვის ასიკეთოთ, ვეტრუპო სიყვარული და ვეტკა საბიციები, ვეტკო რეალნოსცები, ანუ времენიე ნინიები გადააკეთოს თავისთვის ასიკეთოთ, რომ მაგალითად მე ესე არ მინდოდა, იმან ეს იკადრა, ანუ თავის სულს აკადრა, თავის კარმას აკადრა, მე ესე არ მინდოდა და რაღაცა უნდა გამოასწოროს ადამიანმა აქედან თავისთვის ასიკეთოთ. არის სამართლის ჩისტოტები, სიმართლის ჩისტოტები, კრიტიკის ჩისტოტები, რა ქვია, ჭორაობის ჩისტოტები, სამაკრიტიკისა და სხვისი კრიტიკის ჩისტოტები და ასე შემდეგ. ეს ამ ყველაფერს მენტალური წელები, განათლების ჩისტოტები, ზობილიების ჩისტოტები, მატერიალური წელები, ამ ფანტომები, წელები, ენერგიები, ნერვები, ამ ყველაფერს, რა ქვია, უნდა გამოკეთება, ყველა ჩისტოტას უნდა გამოკეთება სასიკეთოდ ადამიანისათვის სასარგებლოდ. ისე კი არა, რომ ადამიანმა თავისი თავი დაიბლოკოს და დაითარცოს, არა, რა ქვია, წარსულში მაგალითად ადამიანს მოუხდა რაღაცა პრობლემა, ხო? და დაუშვათ ვითომ ეს პრობლემა არ მომხდარა, ვითომ ასე არ იყოს, ან თუ მოხდა ეს ჩემი ბრალი ხო არ არის ადამიანის ბრალი ხო არ, ან თუ ადამიანის ბრალი არის, მოინანიოს ადამიანმა, თქვას რომ მიმიტევებია ჩემი თავისათვის, ყველა ვარიანტში უნდა თქვას ადამიანმა, მიმიტევებია ჩემი თავი, მიმიტევებია იმისათვის, ატპუსკავი ამ სიტუაციას და ვცვლი ჩემს времენი ლინიებს, ჩემს სიტუაციებს, ჩემს ასე ვთქვათ, პროგრამებს, ჩემს ვეტკო საბიციენებს, ვეტკო ვეროიატნოსწობებს, многომერნო ვეტკო ვეროიატნოსწობებს, ვცვლი ჩემთვის სასიკეთოდ, ჩემი ბიოვერი ბიოპოლის, ჩემი სულისათვის, ჩემი ჩისტოტებისათვის სასიკეთოდ. ვეტკა საბი многომერნი სუშესტვოები ვართ. შეგვიძლია ვიფიქროთ многომერნო ყველა საკითხზე. მრავალნაირად ნაირ-ნაირად შეგვიძლია ვიფიქროთ, ნაირ-ნაირად მრავალნაირად შეგვიძლია ვიფიქროთ ყველა საკითხზე და ამიტომ შეგვიძლია ვიფიქროთ ნაირ-ნაირად და მრავალნაირად სასიკეთოდ ჩვენთვის სასარგებლოდ იმ საკითხზე, რაც გვტკივა, რაც გვაწუხებს ჩვენთვის სასარგებლოდ, რომ აი მიმიტევებია, მომიტევებია ეს დისტრუქციული პროგრამები ზაკრივა ეცა, დისტრუქციული, ასე ვთქვათ, სცენარები ზაკრივა ეცა, პერესცენარავდება ყველაფერი სვეტრუბავს, სიყვარული იმ მაგალითად პარაზიტების გარეშე, პარაზიტი ადამიანების გარეშე, პარაზიტი ძმაკაცების გარეშე, ვითომ სხვა ძმაკაცები ყავდა ადამიანს, ან ვითომ სხვა ქალები ყავდა ადამიანს, ან ვითომ სხვა ნათესავები ყავდა ადამიანს, ან ვითომ სულ არ ყავდა ნათესავები და ისე და ქალები და ისე თვითონ გაერთო და ასე შემდეგ, ანუ იმ სექს-პარაზიტებისა და სექს-მანიაკებისა და ვამპირების გარეშე უნდა შეძლოს ადამიანმა შეცვალოს, რა ქვია, წარსული ტკივილები და წარსულ ტკივილებს მომიტევებია ჩემი თავისათვის, ჩემო თავო მაპატიე, მე არ ვიცოდი ესე რომ დაგემართებოდა, მოდი ვითომ იქ არ ვიყავით და აქ ვიყავით და მოდი ვითომ აი ეს времენიე ლინიები და ვეტკო რეალნოსწები, რეალური ვეტკო საბიციენები, საბიწია უნდა შეცვალოს ადამიანმა, იმიტომ რომ შეუძლია ადამიანის ფიქრებს გადააპროგრამირავოს ისტორიები და თავგადასავლები და თავგანწირვები დაუზიანებლად სულისათვის, სულის ჩისტოტებისათვის დაუზიანებლად, სულის ჩისტოტებისათვის სასიკეთოდ. აი ეს მინდოდა მეთქვა..